ეს არის უსამართლობა, მინდა ვთქვა, როცა ნარკომანიას მიაქვს მთელი ქვეყანა, მაშინ არის საშინელი დანაშაული ასეთი ტიპის დაწესებულების გაუქმება, რომელსაც 70 წლიანი დიდი ტრადიცია გააჩნდა, ამდენი ოლიმპიელი, ამდენი ჩემპიონი, ამდენი სახელოვანი სპორტსმენი გაუზარდა საქართველოს. ჩვენ მხარს უჭერთ სპორტის აკადემიის თანამშრომლების მოთხოვნას და აგრეთვე სტუდენტების მოთხოვნას, რომ ეს კომპლექსი უნდა დაუბრუნდეს ქართულ სპორტს. არ შეიძლება, რომ ამის განკარგვა ხდებოდეს გაბაშვილების და სხვა კორუმპირებული ჩინოვნიკების და უგულავას რაღაცა კორუფციული ინტერესების შესაბამისად. ეს არის აუცილებელი არა მარტო სასწავლებლის, არამედ ზოგადად ქართული სპორტის ინტერესებისათვის. მე მოდის ვიხდი ასეთი გამოთქმისათვის, მაგრამ იდიოტიზმია, რაც ამ სპორტის აკადემიის შესახებ ხელისუფლებამ გააკეთა. ეს არავითარ შემთხვევაში არანაირი გამართლება არ აქვს ასეთ მოქმედებას.